2008 წლის 8 აგვისტო თარიღი, რომელმაც მსოფლიო შეძრა მცირე ომი, რომელიც ნაღმევით გასკდა 4 მილიონიანი საქართველო 140 მილიონიანი რუსეთის წინააღმდეგ. თანამედროვე საქართველოს ყველაზე ტრაგიკული დღეების შედეგები და ათასობით უსახელო გმირი, ბომბები, რომლებიც ეროვნებებს ვერ არჩევდნენ. აგვისტოს მოვლენებიდან ზუსტად 10 წელი გავიდა. Უკვე 10 წელია, რაც ქობულეთში მცხოვრები შაინიძების ოჯახის ყოველდღიურობა შვილის საფლავზე მისვლა. ჯარისკაც გიორგი შაინიძეს 2008 წლის 26 აგვისტოს ქორწილი უნდა ჰქონოდა, თუმცა იგი 8 აგვისტოს რუსეთის მიერ საქართველოს მისამართით განხორციელებულ პირველივე შეტაკებას ემსხვერპლა. 29 ივლისს დავინიშნე, 4 აგვისტოს ავედი ძალი ვინახული. ჩამოვიდა და წავიდა 6-ში და ვსიო, 8 აგვისტოს დაამთავრა დიდი 8 საათი მისი ყველაფერი. 6-ში გადაწყვეტილი ჰქონდა, დარბაზი შეკვეთილი ჰქონდა, კონვერტები ხალხში დანაწილებული ჰქონდა და რა ვიცი, ყველაფერი ვემზადებოდი. ყველაზე მეტად გული იმაზე წყდებათ, რომ შვილისგან შთამომავალი არ დარჩათ, თუმცა მიუხედავად ამისა, ამაყობენ, რომ გიორგი შაინიძე სამშობლოსათვის ბრძოლაში გმირულად დაიღუპა. წლების მიუხედავად დღესაც ძალიან უჭირთ 8 აგვისტოს გახსენება. 6 აგვისტოს სახლში გამოვიდა. გილის გავაცილე 7 საათზე წავიდა. ხო და მე რომ შევეხმიანეთ, სწავლებებზე მივდივართო გითხრა. სად მიდიხარ და აგერ ახლოს ადრის გვერდი. თუმცა მიდიან გორისკენ. უყურებ ახალ სოფელში ხალხი რა ცაფუსფუსობს, მიდის, მოდის, ეჭვი გამისარ, ჩემი შვილი ახალი. შევკივნე ეზოში გამოვედი მიშველე, შვილი და მეუყვა აღარ მყავს გული იმაზე მწდება, რომ ცოტა ადრე დამიქორწინებინა და რამე ასეთი პატარა მაინც დამჩენო და მისი არაფერი არ დამჩასაი. შვილის დაღუპვა პატარა რამე არ არის. განვიცდი ყველმერად. ყველაფერს მარა ერთი რამეც ის არის, რომ ცოტა ამაყი იმითავა, რომ მართლომ გმირია, სამშობლოს გმირია, საქართველოს გმირია და ალბათ გმირა დარჩება. ომარ ასლანაძის პირად ნივთებს მამამ თავი ერთად მოუყარა და საგულდაგულო დინახავს, ისიც აგვისტოს ომის გმირია. ბოლოს მშობლებმა ცოცხალი 6 აგვისტოს ნახეს, მერე უთხრა, რომ წურთნებზე მიდიოდა, სამი დღის შემდეგ კი გარდაცვლილ მეომრებს შორის იპოვეს. ერთგვარი პატივისცემათ მიმარჩინა მე ჩემ შვილისთვის, რომ ასე ვაფასებდა მისი, ესენი ყველა მისი ნახმარია, ესენი ყველა მისია. აგერ მისი ეს აგენის უკვლა 10 წელი გევიდა და მისი ყველაფერი ესენი მისია. იმ დღეს დაღუპვის დღეს დურეკე ღამის 3 საათს მის ამხანაგმა მითხრა, აგერ ალიო და დამალაპარაკე მეთქი და ლეობიზაო დაღლილიავ, ახლა მოვდავ უკოს და დაღლილიავ და ძინავს აგერ ვაშლის ძირში. თურმე არის ვაშლისი, თურმე გორშია უკვე სასმენიაში ავისო. შვილკვდარ მამას გული უნდა დაწყდეს, მაგრამ მე გული არ მწყდება, იმიტომ ჩემ შვილს საქართველოს მის სამშობლოს შეეწირა. ესეთი ის მქონდა მაგასთან დამოკიდებულება, რომ მარო მოდიოდა სამსახურიდან, ვერ სახლში ვიყავი. ისე ვაკეთებდი ყველაფერს, რომ მოდიოდა ისე ვთქვათ, რომ ჩემი ხელით ვაჭმევდი საჭმელს მაგასთან. ჩემთვის ძალიან დიდი დანაკლისია. 22 წლის იყო გიორგი ქათამაძე, როცა 8 აგვისტოს გორში რუსეთის მიერ პირველ გასროლილ ბომბს შეეწირა. ცხედარს 6 თვის განმავლობაში ეძებდნენ. მიუხედავად მისი სურვილისა, სამხედრო სამსახურში მოღვაწეობა თითქოს არ დასცალდა. წინ არაერთი გეგმა ჰქონდა. ოჯახს მისგან დღეს მხოლოდ ფოტოები, მედლები და მოგონებები შემორჩა. აგვისტოში მოხდა, ბომბში მოხდა, თვარამ ერა დეკემბერში მიდიოდე. დედიკო აუცილებლად უნდა წევიდეო, რომ ბინა უნდა ვიყიდო ორი ძმა ვართ. ვიყავი მუხიანში დნმ-ის ანალიზის პასუხით ვნახე, 6 თვე ვეძებე. ამაზე მწყდება გულიო, არ დამიჯერა და წავიდა სამხედროში. მარა თუ ღმერთს ცოტაი დღე ქონდა, აქაც მომიკვდებოდა მე მგონი და მაინც ვამაყობ, რომ შვილი ქებული გავზარდი. 2008 წლის აგვისტოს ომი 5 თვის განმავლობაში გრძელდებოდა. ომმა 107 სამხედრო მოსამსახურე იმსხვერპლა, მათ შორის 19 აჭარიდან იყო. ერთ-ერთი გმირის, ომარ ასლანიძის პატივსაცემად ქობულეთის მერიამ მის საცხოვრებელ სახლზე მემორიალური დაფა განათავსა.